როგორ დავიღალე? როგორც იქნა, საკუთარ თავს დაემსგავსე დაო. დღეს რაც გააკეთე, შეიძლება თაღლითობაც დავარქვათ. შენი პატარები გამომართვი. მომეცი ჩემი პატარები. წაიღე. მომეცი, შუქი მოვიდა. ძალიან მომენატრეთ. შეგჭამთ. თქვენს გარეშე თავი მარტოსული, უსუსური და შიშველი მგონია. ძალიან მომენატრეთ. უზომოდ მიყვარხართ. ეს ხმა ჩემი სიმშვიდის და ბედნიერების ხმაა. დედა, თუ შეგიძლია ასეთი ქალიც იყო, რატომ გვტანჯავ? Niye bizi uğraştırıyorsun? იმ ქალზე ლაპარაკობ? ხო. არა, ძალიან მოსაწყენი იყო. რა სისულელეა? თავი თოჯინა მეგონა, უსულო. როგორც კი ჩემ შვილს და იმ ლამაზ თვალებას დავაქორწინებ, ძველი ზუმრუტი გავხდები. არ იდარდოთ. ჩვენ შორის დარჩეს და ულამაზესი გოგოა, თვალი არ ეცეს. ხო. დედა, შენ მაინც გაჩუმდი. ჯერ ძმას უნდა ვკითხოთ, რადგან მე ვფიქრობ, რომ მეგობრულად უყურებს. შვილო, შენი ძმა ყველა გოგოს მეგობრულად უყურებს. ვინც არ უნდა დაუყენო გვერდით, ვერ ამჩნევს. მხოლოდ იმ მგელს არ უყურებდა მეგობრულად. საზიზღარი. სიყვარულია დაო. დაივიწყე სიყვარული. მთავარი ისაა, რომ ჩემი პირველი ლედი ვიპოვე. სიმაღლე, ტანი, თვალები, სახე. ლამაზი თმა. ულამაზესია. თვალებში უყურებ და ოკეანეს ხედავ. გისმენ, ქალბატონო ჩაღლა. მომავალი დედამთილის გული მოიგე? მისი გული მოვიგე, მაგრამ მთავარი პრობლემა ოზანის გულის მოგებაა, გამიჭირდება. რატომ? გუშინ რომ გელაპარაკე ბედნიერებისგან ხმა გიგანგალებდა. დრო ძალიან კარგად გავატარეთ, გავერთეთ. ოზანმა სახლამდეც კი მომიყვანა. ტიპიური თავაზიანი ოზანი. მაგრამ ისევ იგივე გააკეთა. ხაზი გაუსვა, რომ უბრალოდ მეგობრები ვართ და მორჩა. ტყუპისალა, ერთი ბედის წერა გვაქვს. ეს რაც სულ იმას მახსენებს, რომ მეგობრები ვართ. რას აპირებ, დანებდები? არც შენ არ დანებდე. თუ უფლებას მომცემ შენ საქმეს, ორ წამში შემოვაგვარებ. ოზანს მე დაველაპარაკები. არა, ჩინარ, არ მინდა რომ ოზანს დაელაპარაკო, დამპირდი. კარგი. იმიტომ რომ ოზანს კარგად ვიცნობ, სხვანაირია. რაც უფრო მეტად მოახდენს ზეწოლას, მით უფრო გაიქცევა. მასთან მეტი დრო უნდა გავატარო, მარტო დავრჩე. რაზე ლაპარაკობთ? არაფერზე, მამა. ჩაღლამ მითხრა მანქანით წაგიყვანს სამსახურშიო. გარეთ ცხელა და არ უნდა რომ დავისისხო. ჩინარ, ამჯერად არ გაგიმართლა. კომპანიაში არ მივდივარ, რაღაც საქმე მაქვს. რა საქმე გაქვს? მამიკო. დროებით. კოცნი. წარმატებები შვილო. დროებით. მამა მესმის რომ ჩაიციკლე ამ მანქანის თემაზე. მაგრამ მე სხვა გამოსავალი ვიპოვე ამ პრობლემის მოსაგვარებლად. იქნებ მოტოციკლით ვიარო სამსახურში. კარგად ერთმევ შენს დავალებას თავს. და თუ ასე გააგრძელებ, გასაღებს დროზე ადრე მიიღებ. ანუ მოტოციკლი არა? კარგი მამა, მაშინ წავალ თორემ ავტობუსი გამასწრებს. არ დამელოდება. ასე რომ მე წავედი. კარგი ჩინარ. აი ასეც რომ გხედავ, ძალიან ვამაყობ. ოღონდ მართლა გეუბნები. მამიკო რა ვთქვა? თურმე ეს არის შენი სიყვარულის გამოხატვა. კარგი წავედი მაგვიანდება. დროებით. ეს რა? გუშინ რა გამაკეთებინე? ოზანის მზერას ვერ ვივიწყებ. ვიცი რომ არასდროს მაპატიებს. და თვითონ ვინ აპატიებს ზეინო, ვინ? ასე ჩაიხუტა ის გოგო, ხელი არ გაუშვია. კომპანიაში კი მოდის და მეოხეშება. ამბობს კომპანიაში ურთიერთობები აკრძალულიაო. მე რას მეუბნება და თვითონ რას აკეთებს? წესებს არღვევს. ასე არ შეიძლება. რაღაც მინდა გკითხო. გოგოს ოზანი უყვარს. კარგი, მაგრამ ოზანი მეგობრულად უყურებს. არ შეიძლება? ეს არის მეგობრობა. ეს? ეს რა მეგობრობაა? შენი მეგობარი გეხვევა? მითხარი ერთი. არა, არც მე. დარწმუნებული ვარ, მათ შორის რაღაც ხდება. უბრალოდ ოზანი არ აღიარებს. შენ მაინც ნუ ჩაიციკლები, დარწმუნებით არაფერი იცი. მე ეს რა ვარ? ამ თამაშს ჩავშლი. ყველაფერს გავარკვევ. რაც ოზანმა ჩაიფიქრა და ყველაფერს პირში ვეტყვი. პასუხს ვაგებინებ. აი ნახავ. Yaptığı her şeyin acısını çıkartacak ona. ერთი წამი. სულ ერთი წამი დავიჯერე, რომ ეს რა ეჭვიანობდა მუსა, მაგრამ ხო, მერე რა თქმა უნდა გამახსენა როგორი ადამიანია. კარგი ძმაო, მაგრამ რა გეგონა? აღიარებდა რომ ეჭვიანობს? ნუ იცავ რა მუსა. ეგოისტია. რას ელოდები? საერთოდ ფეხებზე ვკიდივარ. იცი რა მეპასუხა? იცი რა მეთხრა? რა გითხრა ძმაო? რატომ უნდა ვიეჭვიანო კაცი, რომელიც არასდროს მყვარებიაო? ეგ ტყუილია ძმაო, არ არის ტყუილი. მე გავიცანი და ვიცი რასაც გეუბნები. ბრძალი ცოტა რაღაცნაირია. როგორი? ადამიანი, რომელიც დიდად გრძნობებს არ გამოხატავს. ხო არა? ხო. თავის გრძნობებს იმიტომ ვერ გამოხატავს, რომ უგრძნობი და ეგოისტია. შენც მართალი ხარ. იცი რატომ არ უნდა თავისი კარგი საქციელის ჩვენება? რატომ? იმიტომ რომ ჩემთვის არასდროს არაფერი გაუკეთებია. არასდროს მუსა. შენ ერთი მითხარი აბა, ერთხელ მაინც დაგინახავს მისი მხრიდან ჩემს მიმართ რამე. მორჩა, თავს ვეღარ ვიკავებ, უნდა გითხრა. მოკლედ იმ ღამეს შენს გვერდით ერთი წუთით. Efendim Pınar. გისმენ ვენარ. Aha, tamam. კარგი? Pınar, საკონფერენციოში შეიყვანა და მეს მალე მავალ. Tamam. ძმაო, მოკლედ იმ ღამეს საავადმყოფოში შენთან მუსა მე უნდა წავიდე. შეხვედრა მაქვს. შენ გასვლისას კარი გაიკეტე, კარგი? დილამშვიდობისა, დილამშვიდობის. გუშინ სიბნელეში როგორ დავრჩით, არა? შენ მეშინდა. კიდევ კარგი მალევე გააკეთეს. ამბობენ ვიღაცამ სადენი გადაჭრაო. სპეციალურად გააკეთეს. მაგრამ ვერ ხვდები ჩვენს რაიონში ასეთი რამ ვის უნდა ეკადრა. ღმერთო ჩემო, რას მეუბნები? ამის მერე მე უკვე აღარაფერი გამიკვირდება. ხო. საყვარელო მე პროდუქტებს ვიყიდი და მოვალ. კარგი, დროებით. დროებით. დღეს დიდი დღეა. ღელავ, არჩევნების დღეა. რატომ უნდა ვინერვიულო იმაზე, რისი პასუხიც უკვე ვიცი. ისედაც აშკარაა ვინ იქნება გამარჯვებული. ყოჩაღ, წავედი დროებით. დროებით, დედა. პატარა გამოძიება ჩავატარე და უმრავლესობა ჩვენ გვაძლევს ხმას, ყველაფერი რიგზეა. მაგრამ შენი ოსპის კოტლეტები კიდევ დაგჭირდება ხალხის გულის მოსაგებად. გააკეთე და დავარიგოთ. კარგი, კარგი, ეს დაივიწყე. ზუმრუტი არსად ჩანს. ეს ამბავი არ მომწონს. რა ჩაიფიქრა? ხო, მართალია დღეს ელიფიც არ დამინახავს. რაღაც საფრთხე გვემუქრება, ვგრძნობ. დედა, მალე არჩევნები იწყება. სახლში რატომ სხედვართ? მისმინე. ბარათები დაიბრუნე და თავმჯდომარეობაზე უარი თქვი, არა? შვილო, გოგონიე რამის გამო უარს ვიტყვი მენექშეს დამარცხებით მიღებულ სიამოვნებაზე? სწორია. ხალიჩები მოვიდა. რა ხალიჩები? გოგო, ჯერ მხოლოდ ტრეილერი ნახეთ. ფილმი ახლა იწყება. დედა სენდე. იასემინ, გისმენ? მოდი. რა ხდება? მგონი ეს ბიჭი ძალიან სიმპათიურია. თუ მეჩვენება? ვინ? ჩინარი. ჩინარი? კარგი ბიჭია, მაგრამ სტაჟიორია, ხომ იცი? მერე? რა მერე, გოგო? ფული არ აქვს, ასეთები გაინტერესებს? ფულს მნიშვნელობა არ აქვს. ნახე რა მაგარი თმები აქვს. არაჩვეულებრივი სტილი. მე ძალიან მომწონს. ხო, სიმპათიურია, მაგრამ შენს გემოვნებაში არ ჯდება გაია. მე ასე არ ვფიქრობ. ესეც ასე. ჩაი მზად არის. მადლობა. შეგერგოს. ეს რა, რაღაც მინდა გეკითხო. გაიას გახედე, ოღონდ არ შეიმჩნიო. ეს რა არ შეიმჩნიო მეთქი, რას აკეთებ? არ შეიმჩნიო. აქეთ მიყურებს? გაინტერესებს აქეთ იყურება თუ არა? აქეთ კი არა, შენზეა მოშტერებული. მისმინე ცარიელი მზე რა არ აქვს. გააზრებულად გიყურებს, დაძაბულია. მზერით გკლავს. ღმერთო ჩემო, რა მოუვიდა? ადრე გამარჯობასაც არ მეუბნებოდა. რა ქნას ჩინარ? შენს სილამაზეს ვეღარ გაუძლო. ღმერთმა დამიფაროს. ჩემს გემოვნებაში არ ჯდება. შენს გემოვნებაში ვინ ჯდება? Benim tipim სუფთა, მხიარული გოგონები, içi dışı bir. რომლებიც დადებით ენერგეტიკას მაძლევენ. Güzel. ისეთები, რომლებიც თვითონ ვერ ამჩნევენ თავის სილამაზეს. გაიას ნამდვილად არ გავს. მაგრამ სადე, იქნებ გამოგივიდეს. როგორც ვხედავ, ძალიან მოგწონს ამით გართობა. მერე რას ვაშავებ? ჩინარ კიდევ გიყურებს. შენ და გაია ვერ წარმომიდგენია. ეს რა გეყოფა, არ გინდა. რა არ მინდა? ქალბატონო პერაი, ერთი წუთით. ეს დოსიე ქალბატონ ჩაგლას სჭირდება. მე ავუტანო თუ გადასცემთ. ქალბატონი ჩაგლა არ მოსულა. სად არის? უფრო სწორად მაშინ დაველოდებით და რომ მოვა მივცემ. არა ძვირფასო დღეს არ მოვა, პირადი საქმე აქვს. ქალბატონ პენარს მიეცით და გადასცემს. კარგი. პირადი? ბატონო ოზან, სადილის შემდეგ შეხვედრა გაქვთ სარეკლამო აგენტებთან. გადადი პენარ, ხვალისთვის შევხვდები. დღეს პირადი საქმე მაქვს და გასვლას ვაპირებ. Tamamdır. კარგი. პირადი საქმეა რა? რა დამთხვევაა? ამათ შეხედე. ჩინარ, გამომართვი და ქალბატონ პენარს მიეცი, კარგი? აუცილებლად. თუ მიკითხავენ, უთხარი რომ ავად გავხდი. არა, მე არა, ჩემი ძმა. ჩემი ძმა ცუდადაა და უნდა წავიდე. კარგი, მაგრამ სად მიდიხარ? დროებით. რა ხდება? აი ეს არის ჩემი ოცნების რაიონი. სუფთა. რაიონის მაცხოვრებლები ჩუსტებით. ან ფეხშიშველები ივლიან, როგორც მოესურვებათ. ყველაფერი მინდა ჩემი რაიონისთვის. ლუქსი, სიმდიდრე, დიდებულება, ყველაფერი თქვენთვის. მობრძანდით და ფახლავად აგგემოვნებთ. გთხოვთ. დედა თამაში დამთავრდა. დედა ზომრუტი დაბრუნდა, როგორ დავეწევით? Kartlarının limitine yetişmemiz imkansız. საყვარელო, ამ ჯადოქარს რა უნდა ვუყოთ? არად არ ჩერდება. ნუ დანებდებით. თამაში 90 წუთი არ არის? ხო, დედა, მაგრამ დედა ზომრუტი მესევით არის, ბურთს არ გვაკარებს. Asgari ödeme ფიქრობ, ფიქრობ, მაგრამ მაკიაველსაც არ აქვს პასუხი ჩემს კითხვაზე. Düşünüyorum Machiavelli'nin de konuyla ilgili bir cevabı yok. მაკიაველის არა აქვს, მაგრამ მე მაქვს. Son kozumu oynamadım. ბოლო კოზირი ჯერ არ გამომიყენებია. ბიძია გთხოვ ეს მანქანა არ დაკარგო წინ რომ მიდის, კარგი? უკან გაყევი. კარგი, მაგრამ როცა ჩაჯექი გაგაფრთხილე მანქანის ჩაბარების დრო ახლოვდება. კარგი, გავიგე, ჩააბარებ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. სიკვდილ სიცოცხლის საქმეა. ოზან, ერთად დაგიჭერთ და ყველაფერს პირში მოგახლი. ნახე რას აკეთებს. ეს კაცი შენი ქმარია შვილო. რამე არასწორი გააკეთა? ყველაფერს არასწორად აკეთებს. საერთოდ ყველაფერს, მაგრამ ამჯერად არ გავჩუმდები და ყველაფერს ვეტყვი. აი ნახავს. ოზან, შენ მომკლავ. უხვევს, უხვევს, არ დაკარგო. იოლი სამუშაო. კეთილი იყოს. დაჯექი ჩაის დაგალევინებ. კარგი, მაგრამ ჯერ საქმეს მიხედე, მერე ვილაპარაკოთ. დაო, ორი ჩაი მოიტანე. ახლავე დაო. მისმინე. ზომრუტი აღარ ხუმრობს. ფახლავას გემოს ჯერ კიდევ ვგრძნობ. მშვიდობაა? რა გაცინებს? ძალიან სასაცილო ქალია. ვინ? ვერ გეტყვი, უხერხულია. ნუ მაიძულებ. Israr etme. ვინ ქალი? მითხარი, რას მიმალავ? Tamam. კარგი, გეტყვი და ვიდეოსაც გამოგიგზავნი, მაგრამ ყველას არ გაუგზავნო, გესმის? განსაკუთრებით რაიონის ჩატში არ ჩააგდო. ნახე და წაშალე, კარგი? გთხოვ, იცოდე ზომრუტს თავი მოეჭრება. ზომრუტი? ხომ იცი რა კარგად ვინახავ საიდუმლოს? ხმას არ ამოვიღებ, გამომიგზავნე. გამოგიგზავნე. მართლა? ახლა ვნახავ. მოვიდა? მოვიდა. ნერიმან, გასქურაზე საჭმელი დამრჩა. ბოდიში, მაგრამ უნდა წავიდე. მერე დავლიოთ ჩაი. ეს რა არის? ღმერთმა არ დაგწყევლოს. ამჯერად ნამდვილად ჩაიძირე ზუმრუტ. რძალიც ვიპოვე და არჩევნებშიც თითქმის გავიმარჯვე. ჩემზე ბედნიერი არავინ არაა რეიჰან. დაო, ღმერთმა ქნას. მგონი მართლა გამოგვდის. ღმერთმა ქნას. ამინ. İnanmıyorum anne ვერ sana ვიჯერებდე ya. და ეს რა გააკეთე? Ay neler yapmışsın ya. Ne yapmışım? რა გავაკეთე? რა ხდება? ვიცოდი. Bu işin içinden ვიცოდი bir რომ ამ şeyler საქმედან რაღაც გამოძვრებოდა. ჩემი ბრალია რომ დაგიჯერე. რა ხდება? ნახე, ჩემი ხმაა? ხო, ძეფასო, შენი ხმაა. შენი ცეკვა, როცა ამ რაიონიდან გადავდიოდით. რა ხდება? დეიდა ნერიმანმა საერთოდ ჩათში ჩააგდო, თან არჩევნების წინ. მაჩვენე. რა კარგად ცეკვავდი. ადამიანს ყველაფერი როგორ უნდა უხდებოდეს. საოცარი ქალი ვარ. ყველაფერი გამომდის. დაო, ამ ვიდეოთი მხოლოდ ამას მიხვდი? მართლა? Evet. ხო. Seçim gitti seçim. არჩევნები ჩაფლავდა. დავმარცხდით, ყველაფერი დამთავრდა. Abla. დაო, ვიღაცამ ძალიან კარგ დროს მისცა ვიდეო ნერიმანს. შეგერგოთ. მენექშე. მენექშე, შენ გაუგზავნე ნერიმანს ვიდეო. რა? რა ვიდეო? გაუზრდელო. აღწერაში დაგეწერა ზუმრუტის განადგურება. ხრცხვენოდეს. ასეთი დარტყმა არ შეიძლება. ყველა ზღვარს სცდება. ნუ ჭამთ ამ საზიზღრობებს. Terbiyesiz insansın. გეყოფა ზუმრუტ. ამ თამაშს ვეღარ მოიგებ. წადი და სილაში თამაშით გაერთე. დავბრუნდები. ამ თამაშს ჩემსკენ შემოაბრუნებ. პენალტს დაგირტყამ. იდიოტო. იდიოტო? მე ვარ იდიოტი. Kusura bakma. მაპატიეთ, ეს ქალი ცოტა გიჟია. Anneciğim. დედა, შენი ადამიანს უნდა ეშინოდეს. მის მინა რაღაც მინდა გკითხო. ჩემი წინ და ცვეთის ვიდეოც ხომ არ გაქვს? ნერვებს ნუ მიშლი ეკო. არა, ამიელიდან ფრთხილად ვიქნები, მაგრამ ერთ რამეს გეტყვი. ასეთი პოტენციალით ფინალამდეც მალე მივალთ. Var ya şu მთავარი არჩევნები მალე ჩატარდეს და ეს გველი დამშვიდდეს. Yavrum. საყვარელო. Elif. ელიფ. Yavrum al. საყვარელო, მიდი. წადი და ორი-სამი ჯური გაყიდე. ფული ხალხს დაურიგე. კარგი? მხოლოდ მათ შეუძლიათ ამ სირცხვილის გადაფარვა. დაო, შენ სამაჯურებზე ამბობ, უარს გეფიცები მართლა უნდა მოგება. დედა, შენი პატარები უნდა გაყიდო, დარწმუნებული ხარ? მერე ჩვენ არ გვისაყვედურო. დარწმუნებული არ ვარ. ჩემო პატარებო. ჩემო საყვარლებო. ჩემო შვილებო, გამომართვი სანამ გადავიფიქრე. ან არა. ან კი. წაიღე, წაიღე. არა, არ წაიღო. არა, არ შემიძლია. მენექშეს ვერ გავამარჯვებინებ. გაიქეცი. დაო. ჩემი პატარები. ნახე, სად მოვიდა? ალბათ სასიყვარულო ბუდეში მიდიან. დარწმუნებული ვარ, ჩაგლა იქ ელოდება. ამჯერად დაგიჭირე ოზან, ამჯერად მართლა დაგიჭირე. შვილო, სად წამომიყვანე? უფროს დავპირდი, რომ მანქანას დროულად მივიყვანდი. დღეს საქმე ჰქონდა. ბიძე, ამაზე მნიშვნელოვანი რა საქმე უნდა გქონდეს? საქმე ჩემს სიამაყეს და ღირსებას ეხება. ჩემ სიამაყეზე მნიშვნელოვანი არაფერია. გთხოვ, არ დაკარგო, უკან გაყევი. კარგი ხო, მივყვები. რას აკეთებს? უხვევს, აქ შეუხვია. გააჩერე. გააჩერე და დამელოდე ბიძია, რომ არ დაგვინახოს, კარგი? ბიძია, 5 წუთი დამელოდე. ახლავე მოვალ, კარგი? ახლა უნდა დაგელოდო კიდეც? 5 წუთზე დიდხანს არ დაგიცდი. იცოდე წავალ, გაითვალისწინე. კარგი, არ დამელოდო, წადი. მოკლედ ვეტყვი ჩემ საქმეს. 5 წუთი მეყოფა. 5 წუთი. რამდენი პარკია? ნახე, რამდენი რამე უყიდია. რამდენიმე დღე აპირებენ დარჩენას, არა? ამას შეხედეთ. თურმე მადა არ ქონია. ნახე, როგორ იღიმის ლაპარაკის დროს. ყველას გაუღიმე, მე კიდევ მეყვირე და მეჩხუბე. მიდი. კარგი, კარგი, მოვდივარ. ჩაღლას ვერ ვხედავ. რომ დავინახო, ყველაფერს პირში მივახლიდი და დავმშვიდდებოდი. ვის უღიმის? ტაქსი. ტაქსი არ წახვიდე, მოიცადე. დარჩი, აქ არ დამტოვო. სად მიდიხარ? არ გადამიხდია, რა უხერხულია. ღმერთო ჩემო. ახლა რა ვქნა? აქ გავიჭედე. ესრა? გისმენ ოზან. აქ რას აკეთებ? ვსეირნობ. ყოველ დღე აქ დავდივარ ხოლმე სასეირნოდ. მithვალთვალებდი? არა, მანიაკი კი არ ვარ რომ გითვალთვალო. არ ვიცი. ეს რა აღარაფერი აღარ ვიცი, ვერ ხვდები საერთოდ რას აკეთებ. არას ვერ ხვდები. გავისეირნე სუფთა ხაერზე და უკვე წასვლას ვაპირებდი, მაგრამ ტაქსი წავიდა და აქ დავრჩი. Ben de burada böyle kaldım işte. ძალიან უცნაური ადამიანი ხარ ესრა, ძალიან. უცნაური შენ ხარ, მე რატომ ვარ უცნაური? და საერთოდ, აქ რას აკეთებ? რა შენი საქმეა? რა გაინტერესებს? აქ რატო ვარ, რა გინდა? მართალი ხარ, რა არ მაინტერესებს. წადი და გაერთე იმ ქალთან, არ მაინტერესებს. რა? ვის გულისხმობ ესრა? ვერაფერი გავიგე? ვერ გაიგე არა? როცა არ გაწყობს, ვერაფერს იგებ ოზან. მაგრამ როცა მე მეხება საქმე კომპანიის წესებით იმართლებ თავს. შენ ისე გაერთე, როგორც მოგესურვება, მიდი. სულელი არ ვარ, ძალიან კარგად ვიცი რატომ მოხვედი აქ და რასაც აკეთებ მიდი გაერთე. კარგი დრო გაატარე. რა უნდა გავერთო, რას ბოდავ ესრა? ვისთან უნდა გავერთო? შენც კარგად იცი. მე ნუ მაიძულებ რომ გითხრა. ღმერთო ჩემო, გავისეირნე და მორჩა, ყველაფერი კარგადაა. წადი სახლში. რა ხდება? ვინ მოვიდა? ის არ არის? ოზან, ვინ? ეს ქალბატონი ვინ არის? გაიცანი. ესრა. ესრა. როგორც იქნა გავიცანი, ცნობილი ესრა. გამარჯობა. გამარჯობა. მასწავლებელი ტარიკი, ჩემი ლექტორი იყო. ახლა აქ ცხოვრობს. მასწავლებელი ტარიკი? ანუ თქვენ ხართ ცნობილი მასწავლებელი ტარიკი? ოზანი ბევრს მიყვებოდა. ადრე ბევრს მიყვებოდა თქვენზე. კარგი, თქვენ იყავით, მე წავალ. ესრა. ესრა. მასწავლებელო, ესრას გავაცილებ და მოვალ. ტაქსი აქ იშვიათად დადის. არა, ერთი წუთით სად აცილებ? ახლა არ მოვიდა? Kız daha yeni geldi öyle değil mi? ესრა. გემრიელი სალათის გაკეთება ხომ შეგიძლია? გამოვიდა, გამოვიდა. ხმების დათვა იწყება. ველოდები. Hadi bakalım. დავიწყოთ. ესეც ასე. ძვირფასო რაიონის მაცხოვრებლებო. ბევრი ვიწვალეთ და ხმები დავთვალეთ. ახალი თავმჯდომარე უკვე გვყავს. ძალიან კარგი. Çok güzel. ესეც ასე. ახლა გამარჯვებულს დავასახელებ. გამარჯვებული. Evet. გამარჯვებულია ზუმრუტ კორფალი. არის. და რა და? Evet ya. მენექშე ერტენი. Nasıl ya? რა? რატომ? რა რატომ გოგო? ხმების ერთნაირი რაოდენობა მიიღეს. ანუ ორივე თავმჯდომარეა. ორი და. ერთი თქვენი არჩევნების დედაც. ეს ყველაფერი არ მომწონს. İçime, indir kolumu, kolumu indir. გავიწელე გეყოფა. ერთხელაც ვთქვი, რომ მეტი ჟანგბადი მჭირდებოდა და აქად მოვედი. დიდად არ მიყვარს ხალხმრავლობა. აქ საერთოდ არაფერზე არ ვნერვიულობ. ჩიტების ჭიკჭიკით და ბუნების ხმებით ვტკბები ხოლმე. ძალიან კარგია. და კიდევ ის ბიჭი. ყოველ თვე მოდის ხოლმე. მაღაზიიდან ყველანაირი პროდუქტი მოაქვს, რაც კი შეხვდება და ჩემთან მოაქვს. ვეუბნები ბევრია მეთქი, მაგრამ არა, არ მისმენს. ოზანი ძალიან ყურადღებიანია. კი, კარგი ბიჭია. როცა დაგშორდა, ძალიან ცუდად იყო. იტანჯებოდა. დღეების მანძილზე საწოლიდან ვეღარ ვაყენებდი. ჭამითაც იშვიათად ჭამდა. ისიც იმიტომ რომ ვაიძულებდი, თორემ არც ისე შეჭამდა. მაგრამ რაღაც მხრივ კარგია. გაიზარდა. სხვანაირად ამას ვერ შეძლებდა. ამბობენ, რომ ყველაფერი უკეთესობისთვის ხდება ცხოვრებაში. ხო და სწორედ აქაც ასეა. O hesap işte. ჩემთვისაც რთული იყო, მაგრამ ვერავის გავაგებინე. უნდა გეთქვა. ადამიანებმა პრობლემები ერთმანეთს უნდა გაუზიარონ. თუ მთასავით იდგები, ყველა შენთან მოძებნის თავშესაფარს და არავინ გაკითხავს როგორ ხარ, ან რამხელა ტვირთი გაქვს. Bu yükü taşıyabilir misin diye. მართალია. დედა შენიც შენ გგავს. მთელი ოჯახის ტვირთს ის ატარებს ზურგით, ხომ ასეა? Pahasını o çekiyordur bence. Yani aynen öyle. დიახ, ასეა მასწავლებელო. Hocam yani siz დარწმუნებული ხართ, რომ ინჟინერი ხართ? Sizin bölüm მგონი ფსიქოლოგიას სწავლობდით. Felsefe ya da Bunu bilmek için აუცილებელი არ არის განათლება მიიღო იმ სფეროში, ეს რომ იცოდეთ შვილებო. Anamızdan babamızdan შვილები ხშირად მშობლების გზას გაუაზრებლად ირჩევენ ხოლმე. Doğru. დიახ, Hocam salata მასწავლებელო, სალათი მზად არის. Oo, şimdi bak. ზეითუნის ზეთი გამომართვი და ბევრი მოასხი, კარგი? Ama böyle სალათის მზადების დროს ბევრი ზეითუნის ზეთია საჭირო. ასე უფრო გემრიელია. მერე ცოტა მარილი გემოვნებით და მერე გიჟივით უნდა მოურიო. Sonra და ამის მერე სალათი ძალიან გემრიელი გამოდის. koyacak. Sonra da bir deli bulacaksın ki salatayı böyle karıştıracak. Karıştırma işi. კარგი, არ იდარდოთ, მივხედავ. Harika. მიდი. Mangal hazır. მწვადეც მზად არის. ძალიან კარგი. მე ამას გამოვიტან. Tamam hocam. წავიდეთ. Geçelim. Buyurun. Buyurun. გამოდით, მობრძანდით. Yardım დახმარება ხომ არ გჭირდება? Götürebilirim. მეც შემიძლია გავიტანო. Sen შენ ayrıldığımız zaman აქ რჩებოდი, როცა დავშორდით. Bakma sen არ ona. მოусმინო, Abartıyor. აზვიადებს. Var mı götürebileceğim რაში დაგეხმარო, რა გავიტანო? Salata var. სალათი. კარგი. Al sen götür. მიდი, გაიტანე. Ben götürürüm. მე ამას Sen წავიღებ. onları getir. Ya sen de ne kızmışsın be. Buna böyle direkt böyle çat diye Hocam. gel evlenelim demiş. Hocam. Dur dur bak şimdi anlatacağım. Hayır. მოიცადე, დააცადე მოყვეს. Dur bir dakika. Hocam. არა, არ არის საჭირო. Anlatmam lazım. მოკლედ ჩემთან მოვიდა. ძალიან მთვრალი და ამის მერე არა, არა. Beni böyle მოვიდა ჩემთან. Aldı böyle. ხელში ამიყვანა და დამοβზრიალა. Hocam. კვირის მასწავლებელი ლოცვული მომყავს. Beni böyle oralarda. მაშინ არანაირი ავტორიტეტი აღარ დამრჩა მის თვალში. Bitti, yerler. მაშინვე დამიმეგობრდა. Hocam vallahi მადლობა çok sağ olun. მასწავლებელო. Sayenizde benim de ახლაც არ დამრჩა ავტორიტეტი. yerlerde. Esra yabancı ეს რა უცხო ხომ არ არის? Hem როგორ ამბობენ? Ayrılık დაშორებაც სიყვარულის ნაწილია. parçası. Hadi. მიდით, თქვენი ნებართვით დაგტოვებთ. Ben erken მე yatar, ადრე ვიძინებ და erken kalkarım. ადრე ვიღვიძებ ხოლმე. Yaşlı adamım დავვერდი. Ne demek? არა, რას ამბობთ? დიდი მადლობა მასწავლებელო ტარიკ. Gitmeden წასვლამდე ალაგეთ, კარგი? რა თქმა უნდა. დიახ, ავალაგეთ. Geceler. ძილინებისა. მასწავლებელო, Yani უფრო სწორად ოზანის მასწავლებელო. Sohbet için de დიდი მადლობა სასიამოვნო საღამოსთვის და გემრიელი საჭმელისთვის. ეს რა? Gene gel. სხვა დროსაც გამოიარა. დღეს მთელი დღე მე ვლაპარაკობდი, მაგრამ Seni dinlemek. შენი მოსმენაც ძალიან მინდა. ძილინებისა. ძილინებისა, ძილინებისა მასწავლებელო. Esra. ესრა, Gidelim. წავიდეთ. Hadi toplan gidelim. მოემზადე და წავიდეთ, მიდი. არა, Otur. დაჯექი. Seninle konuşacağım. უნდა ველაპარაკოთ. Ne gibi? რაზე? Beni neden რატომ მითვალთვალებდი? Sakın. ოღონდ არ მომატყუო, ბავშვი არ ვარ, რომელსაც გეასულელებ. Öyle olması ასე იყო gerekiyordu. საჭირო. Bir şey sandım. რაღაც ვიფიქრე. Ama sen de bir მაგრამ şey ბოლოს ისე არ ყოფილა ყველაფერი, როგორც ვიფიქრე. Ne sandın? რა იფიქრე? İşte bir şey sandım. რაღაც Ama ვიფიქრე, sen bir მაგრამ şey შევცდი. değilmiş. რატომ Ya ne ჩაიციკლე? saçmalıyorsun ya? Sen ცივა? üşüdün mü? Getireyim mi bir şey? გინდა რამე გამოგიტანო? არა, უფრო სწორად კი, მცივა, მაგრამ არ შეწუხდე, ჟაკეტი მაქვს. ერთი წუთით. Esra bir dakika. Bu ceket. ეს მოსასხამი. Ben uyandığımda დილით საავადმყოფოში დავინახე, როცა გავიღვიძე. Esra sen ესრა საავადმყოფოში იყავი? Orada mıydın? იქ მოხვედი? Esra cevap ესრა სიმართლე მითხარი, საავადმყოფოში ჩემს სანახავად იყავი? Evet. ხო, Geldim მოვედი. hastaneye. Bütün gece başında. მთელი ღამე შენს გვერდით ვიყავი. Ama sabah იმ დილას რომ გავიღვიძე, ჩაღლა დამხვდა. როცა მოვიდე, მე წამოვედი. მაგრამ მას არაფერი უთქვამს და მეც გავჩუმდი. არ მინდოდა სიტუაცია გამეფუჭებინა. ესრა, რატომ აგიჟებ? ასეთი რამე როგორ დამიმალე? რატომ დამიმალე, რომ ჩემს გვერდით იყავი? მე კიდევ რამდენი რამე გითხარი, ეგოისტობა დაგაბრალე, უმადურობა. საერთოდ რატომ გაჩუმდი? რატომ სიმართლე არ მითხარი? იმიტომ რომ ხელი მოკიდე. ერთმანეთს ღიმილით ელაპარაკებოდით და მე? შენ? რა? ესრა რა? არაფერი. არა, მოიცადე. ამჯერად ვერ გაიქცევი. ესრა უნდა ვილაპარაკოთ. რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ეს ყველაფერი რისთვის გააკეთე ესრა? ასე რატომ იქცევი ამიხსენი? რადგან მე ვერაფერს ხვდები. მთელი ღამე ჩემთან გვერდში იყავი საავადმყოფოში, მაგრამ დამიმალე. SMS-ი მომწერე, მერე ისევ წაშალე. ჩემს სახლში ზეინო გამოაგზავნე. ახლა უკან გამომყევი. რატომ? ასე რატომ ექცევი ესრა? რისთვის აკეთებ ამას იმ ადამიანისთვის, რომელიც არასდროს გყვარებია?.